მე მაგრათ იმუშავეთ, იმიტომ რომ თქვენ ახლა მოგიწიათ მუშაობთ, მე როგორც ხვდები ამ როგორც ნახე ძირითადად ამ ლანჩის პერიოდში, ეს არის ყველაზე დატვირთული პერიოდი. თუმეტეს აბსოლუტურად და მე მოხარული ვიქნები თუ პირიქით ჩვენ მოგცემ ჩანს. საქართველოში მაკდონალდსის პირველი რესტორანი 1999 წელს გაიხსნა. დღეს მას 6 ფილიალი აქვს, 4 თბილისში და 1 ქუთაისსა და ბათუმში. თუმცა თავდაპირველად მაკდონალდს მოსახლეობა სკეპტიკურად შეხვდა. ჩემ მეზობელს მე რომელსაც შეხვდი და ლაპარაკი იყავი მე, მაგრამ არა არ ყოფილა რატომ ეს კაზინოს გავს, ისე ძვირი იქნება იქ ვერ შევალო. მე დრო დაჭირდა ზუსტად აი ამას დრო დაგჭირდა რომ გემოგესწავლებინა რა არის ჰეპი მილი, დრო დაჭირდა რომ არის ბიგ მაკი. შემოდიოდნენ და გვეუბნებოდნენ კატლეტი მომეცდა რომელი ერთი და ასე შემდეგ საყოველთაო პერიოდი იყო და ავი არის რაღაც პერიოდიკა რომელიც განმავლობაში ჩვენს მოხარებელს ვასწავლებთ რეალურად რა წარმოადგენს მაგდონალდსი, რა წარმოადგენს ბიგ მაკი, რა წარმოადგენს ჰეპი მილი. ჰეპი მილის მენიუ მრავალფეროვანია და ბავშვებში დიდი პოპულარობით სარგებლობს. მოხარებელს შეუძლია დესერტად აირჩიოს ვაშლი, იოგურტი და ფრეში. კომპანიის განმარტებით ყველაზე მეტი ყურადღება ექცევა უსაფრთხო გარემოს. რაციონი კი გამდიდრებულია ხილითა და ბოსტნეულით. კონტროლდება ის პროდუქციაც, რომლისგანაც საკვები მზადდება. კარტოფილის შესაწვავად მხოლოდ მცენარეული ზეთი გამოიყენება. ბიგ მაკი შემოწმების 98 საფეხურს გადის, ხორცი კი 50-ს. მას აქვს თავისი ესე იგი შტრიხკოდი. იმ შტრიხკოდით ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ანალიზი, თუ რომელ ფერმაში იყო ეს ძროხა დაბადებული, რა საკვებით იკვება, რა რომელ საბოილოროში მოხდა მისი დაკვლა, როგორ მოხდა მისი გაყინვა, რომელი უკვე ტრანსპორტირება და ასე შემდეგ. საქართველოს მაკდონალდსმა ევროპის მასშტაბით საუკეთესო მაჩვენებლისთვის ჯილდოც მიიღო. შემოწმებისას ისეთმა ფაქტორებმა მიიქცია ყურადღება, როგორიცაა ხარისხი, მომსახურება და ფინანსური რეზულტატები. ასევე მოიცავდა დასაქმების ფაქტორს, იმიტომ რომ ჩვენ სისტემაში დღესდღეობით სადღაც 500-მდე ახალგაზრდა მუშაობს, საერთოდ საშუალო ასაკი არის 22-22 წელი. Мы моментально отрачаем прессу.